ჯურის კოალიციაც რულებებს წარმოადგენს. მადლობა მასტუმრობისთვის. ჩვენ კი შეგვიძლია განვაგრძოთ გამოშვება რეპრესიები განათლების სამინისტროში მოახლოებული არჩევნებისთვის. პროფესიული უნარების სააგენტოს თანამშრომელი პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობს. როგორც კლეოპატრა ქარუმაშვილი აცხადებს, სააგენტოში მიმდინარე ცვლილებებს უსამართლოდ მიიჩნევდა და ამასთან დაკავშირებით ღია დაფიქსირებდა მოსაზრებებს. ბრალდებებს თავად სააგენტო უარყოფს, მედი განმარტებების გაკეთებას კი უწყებაში არ აპირებენ. კლეოპატრა ქარუმაშვილი პროფესიული უნარების სააგენტოს უკვე ყოფილი თანამშრომელი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა. პირველ რიგში რომ უყვეთ ფორმულას აუდიტორიას უფრო მეტი თქვენი ისტორიის შესახებ, როდის დაიწყო განხეთქილება თქვენსა და ამ უწყებას შორის და რას მოყვა ეს ყველაფერი? კი ბატონო, მადლობა მოწვევისთვის. მოგახსენებთ, მიმდინარე წლის მარტში ჩვენი არსებული პროფესიონალების სააგენტოს არსებული მენეჯმენტი ჩადგა ამბრიალობის წინაშე, და ჩვენი არჩეული ხელმძღვანელი უმიზეზოდ განთავისუფლა სამსახურიდან, რასაც მოყვა მთელი მენეჯმენტის მხრიდან სამსახურის დატოვება. რა თქმა უნდა, ეს პროცესები არ მივიჩნე სამართლიანად და ღიად დავაფიქსირე ჩემი აზრი. ამის შემდეგ მალევე მოვიდა ახალი ხელმძღვანელობა, რომელმაც შეუდგნენ საქმიანობას. ჩვენც, მე და ეს ვთქვათ, ჩემი გუნდიც აქტიურად თანამშრომლობდით მათთან იმ იმედით, რომ ჩვენი მიმართულებები და ჩვენი საქმიანობა გაგრძელდებოდა. თუმცა რამდენიმე კვირის წინ ახალმა ხელმძღვანელმა ეს ვთქვათ, მითხრა, რომ დამეტავებინა სამსახური, იმიტომ რომ ვერ თანხმდებოდი სხვადასხვა საკითხზე და სააგენტოში საკუთარი გუნდის მხრიდან სჭირდებოდა სრული ერთგულება. აი ეს რას გულისხმობს სხვადასხვა საკითხები, შეგიძლიათ უფრო დაგვიკონკრეტოთ? კი ბატონო, ზოგადად ჩემი მიმართულება ეხებოდა კოლეჯებში, პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში არაფორმალური განათლების განვითარებას. კონკრეტულად თუ ვიტყვი, ექსტრაკურიკულური აქტივობების დანერგვა განვითარებას. ზოგადად ამ ყველაფრისთვის ჩვენ ჰქონდა საგრანტო კონკურსის მექანიზმი, რომლის პრინციპიც იყო შემდეგი: კოლეჯთან ერთად განაცხადი შემომტანი იყო ამ კონკურსში რომელიმე ნებისმიერი სახის იურიდიული პირი, მაგრამ ძირითადად სამოქალაქო ორგანიზაციები იყვნენ პარტნიორები, იმიტომ რომ არაფორმალური განათლების კუთხით ძირითადად მაინც სამოქალაქო ორგანიზაციებს აქვთ გამოცდილება. რამდენიმე თვის წინ გაჩნდა იმაზე კითხვები, თუ რატომ უნდა ყოფილიყო პარტნიორი ორგანიზაცია ამ საგრანტო კონკურსის, ეს ვთქვათ, მთავარი შემადგენელი ნაწილი. ძალიან ბევრჯერ შევეცადე, რომ ამეცნა, რომ სამოქალაქო ორგანიზაციები ფლობენ იმ საჭირო უნარებს, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ მათთან ერთად ძალიან სწრაფად განვითარდება არაფორმალური განათლება კოლეჯებში და რა თქმა უნდა პარტნიორობის დანერგვა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამას დაკავშირებით მენეჯმენტი, ახალი მენეჯმენტი არ მეთანხმებოდა და ის მიღწევები, რაც მე ჩემს გუნდს და წინა მენეჯმენტს მართლა მიღწევად მიგვაჩნდა, რომ მსგავსი ტიპის პარტნიორობები შევძელით და დავამყარეთ, ეს მენეჯმენტი მაგას უარყოფდა და მთხოვეს, რომ კონკურსის წესიდან ამომეღო ეს პარტნიორობის ნაწილი. და ესეც დაემატა, გარდა იმისა რომ მენეჯმენტის უსამართლო ცდილება გავაპროტესტე, ამას დაემატა კიდევ ის, რომ ეს ვთქვათ, არ მივიჩნია სწორად, რომ კონკურსის წესიდან ამომეღო ის მთავარი კომპონენტი, რაც არის პარტნიორობის ნაწილი კოლეჯებსა და ორგანიზაციებს შორის, და ესეც დაემატა საკითხს და რა თქმა უნდა შეიქმნა ეს მდგომარეობა, რაც არის. თავად თქვენ ამ ყველაფერს რას უკავშირებთ? აღწენეთ Facebook-ზე გამოქვეყნებულ პოსტში პოლიტიკა და რომ გითხრათ უფრო მეტი, აი კონკრეტულად რას უკავშირებთ ამ ყველაფერს? კი ბატონო, ზოგადად საჯარო მოხელეს, ამიტომ რომ ვისაუბრო თქვენი ეთერით. საჯარო მოხელეს, რატომღაც ხშირად აღიქვამენ პარტიულ მუშაკად. და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საჯარო მოხელე არა პარტიული მუშაკი, არამედ ხალხის მიერ დაქირავებული ადამიანი არის, რომელიც უნდა ემსახურებოდეს საზოგადოებრივ და საჯარო ინტერესებს. ზოგადად მარტის თვეში რა პროცესებიც მიმდინარეობდა, რაც არის კანონის გამჭვირვალების შესახებ ინიცირება და მიღება, და თუნდაც ჩემ სამსახურში და ჩემ სფეროში არსებული უსამართლო ცვლილებები ამის გაპროტესტებას და ამაზე ხმამაღლა საუბარს მოყვა ზოგადად ჩემი სამსახურიდან გამოშვება.
ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე, რომ საჯარო მოხელე უნდა იდგეს საზოგადოების გვერდით, ამ შემთხვევაში მე თავს მივიჩნევ სრულიად მართალ ადამიანად და ზუსტად იქ ვიდექი მთელი ამ ხნის განმავლობაში, სადაც იყო ხალხის ინტერესი, საჯარო ინტერესი და მე არ ვთვლი, რომ ჩემი საქმიანობით თუ ჩემი ასე ვთქვათ ხმამაღლა საუბრით საჯარო უწყებას ან ჩემს სფეროს ან ჩემს პროგრამას ექსტრა საგრატო კონკურს მივაყენე რაიმე სახის ზიანი. სწორად აღნიშნათ ერთ-ერთი ფაქტი, რატომაც ესე ვთქვათ ახალი მენეჯმენტისთვის არ აღმოჩნდა კომფორტული თანამშრომელი, არის ისიც, რომ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებსაც აქტიურად ვაპროტესტებთ. სხვა თანამშრომელთა მიმართებაში თუ შეგიძლიათ პოზიცია გაგვიზიაროთ, როგორია, მელოდებიან თუ არა თქვენი უკვე ყოფილი თანამშრომელი, მსგავსი ტიპის მოპყრობას განსაკუთრებით წინას აჩვენოთ პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლებას? მოგახსენებთ, ზოგადად სააგენტოში ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს, ძალიან დიდი გუნდი ვართ. ამ ეტაპზე მე ამ კუთხით საუბარი ნამდვილად არ მაქვს ჩემს თანამშრომლებთან და სიმართლე გითხრათ, იმ დღის მერე რა დღესაც ვთქვათ გამომიშვა სამსახურიდან ამ საკითხზე რა თქმა უნდა მხარდაჭერას ვიღებ და ასე შემდეგ, თუმცა კონკრეტული საუბარი არ ქონია, ამიტომაც გამიჭირდება პასუხისგაცემა. და ბოლოს თქვენი გეგმების შესახებაც რომ მოგვიყვეთ, რას აპირებთ გეგმავ თუ არა მიმართოთ სამართალდამცავ უწყებებს თქვენი უფლებებისთვის? კი ბატონო, საბედნიეროდ უკვე მივმართე ჩემს თემატურ პროფესიულ კავშირთან ერთად ვაგრძელებ, სფეროს პროფესიულ კავშირთან ერთად ვაგრძელებ იურიდიულ საკითხ იურიდიული მართულობით ბრძოლას. ჯერ ახალი დაწყებული გვაქვს, ამიტომაც ბევრი დეტალი მეც არ ვიცი, თუმცა რა თქმა უნდა, ყველა შესაძლო გზით დავამტკიცებ ჩემს სიმართლეს და ზუსტად თქვენ წინაზე ახსენეთ, ჩემი გუნდი ელოდება თუ არა, ანუ სფეროს ფაწარმოებლები ელოდებიან თუ არა მსგავს მოპყრობას. ზუსტად მსგავს მოპყრობას რა აღარ ქონდეს ადგილი და ჩემი სიმართლეც რომ დამტკიცდეს, ნამდვილად იურიდიულად შევეცდები ამ ყველაფრის დამტკიცებას. დიდი მადლობა პირდაპირი ჩართვისთვის. ფორმულას კითხვებს პროფესიული უნარების სააგენტოს ყოფილი თანამშრომელი კლეოპატრა ქარუმაშვილი პასუხობდა. ჩვენ შეგვიძლია განვაგრძოთ გამოშვება მომდევნო თემით. მზადება 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის. თქვენ შესაძლებლობა გაქვთ არჩევნების სადამკვირვებლო მისიაში მიიღოთ მონაწილეობა. მსურველებმა კი უნდა შეავსოთ სარეგისტრაციო ფორმა. ეტაპების გავლის შემდეგ კი კოალიცია ჩემი ხმის წარმომადგენლები დაუკავშირდებიან ყველა შერჩეულ დამკვირვებელს. ჩემი ხმა ევროკავშირის სრულებებს იწყებს შენ. სწორედ ასეთია კოალიციის სლოგანი. ახლა ფორმულას კითხვებს უპასუხებენ გიორგი ეკალაძე, საქართველოს მომავლის აკადემიის აღმასრულებელი დირექტორი და სანდრო ჯოხაძე, სამოქალაქო აქტივისტი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. რას ეხება ეს არეგისტრაციო ფორმა კონკრეტულად, თუ კი ჩვენ გვიყურებს ახლა ისეთი ადამიანი, რომელსაც სურს არჩევნებზე დაკვირვება, რა ეტაპები უნდა გაიარონ მათ? კი, მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. და ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ამაზე, რომ თავარი გზა რაც არის დარჩენილი იმისთვის, რომ რეფერენდუმზე ევროპა თუ რუსეთი ჩვენ დავიცვათ ჩვენი ხმები, ვატარებთ მისიას მთელი საქართველოს მასშტაბით. რაც შეეხება სადამკვირვებლო ფორმას, ეს საკმაოდ მარტივი ფორმა არის. We Vote G-ზე ამ საიტზე შეუძლებელი მიერ შესვლა, იქ ნახვა ამ ფორმის და უბრალოდ მარტივი კითხვები აქვს იქ პასუხგასაცემი იმისთვის, რომ მაგალითად ყოფილი თუ არა დამკვირვებელი ან რა გამოცდილება აქვს, რა მოტივაცია აქვს და ასე შემდეგ. დაახლოებით რამდენიმე წუთის ამბავი არის. ამის შემდეგ უკვე ჩვენ მათ დაუკავშირდებით და შემდგომ უკვე იქნება მცირედი გასაუბრება ჩანიშნული, როცა მათთან დავიწყებთ კომუნიკაცია. შესაბამისად ეს არის აი რაღაც რამდენიმე წუთის ამბავი იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა უდიდესი წვლილი შეიტანონ ანონ ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენაში და დაცვაში. შესაბამისად ვიმეორებ We Vote G-ზე მათ შეუძლიათ შესვლა და მარტივი რეგისტრაცია. კი ბატონო, სანდრო, თქვენს კითხავთ, ჩვენ არა მარტო საზოგადოებას, ყველას ახსოვს თქვენი ყოფნა რუსული კანონის წინააღმდეგ მიმდინარე აქციების დროს. აი პირადად თქვენ აპირებთ თუ არა, აი წინა საარჩევნოდ დიაქტიუროთ, იყოთ დამკვირვებლის სტატუსი წარმოდგენილი, ხართ თუ არა ჩართული ამ პროცესში და რა ფორმით? პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, რას აქციებზე გამოსვლა არისო ამ ბრძოლის დასასრული და ამ ხელისუფლებასთან ბრძოლისთვის აუცილებელი ეტაპია ამ არჩევნების დაკვირვება იმისთვის, რომ ცვლილებები მოახდინოთ, გავუშვათ რუსული ხელისუფლება ჩვენი ქვეყნიდან და დაუცვათ ჩვენი ევროპული მომავალი. მე რა თქმა უნდა ვაპირებ ამ არჩევნებზე დამკვირვებლად მონაწილეობას, უკვე დავრეგისტრირდი, მათ შორის აქციებზე ყოფ ჩემ მეგობრებსაც პირველივე დღეს გაუზიარე ეს სარეგისტრაციო ფორმა და მინდა ნებისმიერ ახალგაზრდას მოუწოდო, რომ რაღაც რუსთაველზე გამოსვლა არ არის ხოლმე ხოლმე ბრძოლის გზა, ბრძოლის
თავ ზოლა სხვა ეტაპზეა გადასული საარჩევნო ციკლია და ას არჩევნებზე აუცილებელია დავიცვათ ჩვენი არჩევანი ნებისმიერ ახალგაზრდას მათ შორის მოგიწოდებთ რომ სადაც შეავსოთ ეს სარეგისტრაციო ფორმა და მიიღოთ მართლაც ამ ისტორიულ რეფერენდუმში მონაწილეობა და გაუცეთ ერთხელ ასე უნდა კითხვას პასუხი რუსული ჭაობი თუ ევროპული კეთილდღეობა ქართველ ხალხს დარწმუნებულად არ აირჩევს ევროპულ კეთილდღეობას გიორგი როგორია აქტივობა რამდენად ბევრი ადამიანი მოგმართავთ დაგეგმილი გაქვთ თუ არა საინფორმაციო კამპანია ჩვენ ნახეთ Facebook-ზე არაერთი კლიპი ამ საკითხთან დაკავშირებით როგორია თქვენი სამომავლო გეგმები და გითხარით ამ დროისთვის არსებული ვითარების შესახებ რომელიც უკავშირდება აქტივობას. დიახ. მთავარი რაც ამ კოალიციას გამოარჩევს არის ის რომ დაახლოებით 30 ორგანიზაციამ იმ ადამიანებმა ვისაც და იმ ორგანიზაციებმა რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს არჩევნების დამკვირვებლობის გადაწყვეტეთ რომ ძალები გაგუერთიანებინა და ერთიანი ძალებით გავსულიყავით იმ მასშტაბზე რაც დამოუკიდებლად გაგუჭირდებოდა და ყველა უბანი მოგვეცვა. ამავდროულად პლუსი და ერთი დადებითი მხარე გვაქვს ის რომ ვინაიდან ამ ხელა ძალა არის გაერთიანებული ჩვენ ცხადია არ ვართ მხოლოდ ორიენტირებული ხმების დაცვაზე უშუალოდ. არამედ იმაზე, რომ ბევრ ახალგაზრდას, ბევრ ადამიანს მივცეთ იმის მოტივაცია, რომ მივიდნენ არჩევნებს. იმიტომ რომ ჩვენ რასაც ხედავთ, ერთი რომ საქართველოს მოსახლეობის 85%-ზე მეტს სურს ევროინტეგრაცია. შესაბამისად, როდესაც ამხელა რაოდენობა სურს, რომ მათ დაიცვან ქვეყნის მომავალი, ერთადერთი რაღაც არის საჭირო, რომ მათ მივცეთ უფრო მეტი ბიძგი, რომ არჩევნებზე მოვიდნენ, მივეხმაროთ თუ მაგალითად რაიმე ისეთი დაბრკოლებები აქვთ, მივიდნენ არჩევნებზე და საბოლოოდ გავაფორმოთ ჩვენი ევროპული გამარჯვება და ამ ევროპულ გამარჯვებას, რა თქმა უნდა, სჭირდება დაცვა. იმიტომ რომ ახლა მთავარი გზა, რადგან ეს გადის, არის სწორედ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებზე. იმისთვის, რომ საქართველოს გადარჩეს და არ წავიდეს რუსული ჭაობისკენ. და სწორედ ამისთვის გვჭირდება ჩვენ დამკვირვებლობა და მსგავსი მისიის ჩატარება. რა შეეხება იმას, რომ აქტივობა როგორი არის, მეუყურებთ იმისა, რომ არ არის დიდი ხანი, რაც ჩვენ ეს დავიწყეთ, აქტივობა საკმაოდ მაღალი არის და პირიქით უფრო და უფრო მეტად ვაგრძელებთ ამას, რომ ასევე ადამიანები ჩაერთონ არა მხოლოდ დამკვირვებლობაში, არამედ ამ საინფორმაციო კამპანიაში, რომელიც ასევე მთელ საქართველოს მოიცავს. გიორგი, ვიცით, რომ ეს არჩევნები არის განსხვავებული წინა არჩევნებისგან, ელექტრონული წესი ტარდება და ხმის დათვლის ელექტრონული სისტემა, უფრო რომ დავკონკრეტდეთ, იცვლება ამორჩევლის ხმის მიცემის, თქვათ, წესი. დამკვირვებლებიც ბუნებრივია უნდა გადამზადდნენ. ამ მიმართულებითაც მუშაობთ თუ არა და აი სად უნდა მიაქციონ ყურადღება დამკვირვებლებმა, ესეც ბუნებრივია, არის მნიშვნელოვანი დეტალები რომ არ გამოიპარო და ასე შემდეგ. კი, ნამდვილად ცხადია და არა მხოლოდ დამკვირვებლები, არამედ მათ შორის ირჩევა ამორჩევლის ქცევაც, ხო? თუ მაგალითად უნდა შემოეხაზ დაკამდე, ახლა უნდა გააფერატონ და არის ზოგადად ახალი რაღაც არის მოწყობილობა, ხო? რითიც ხმას მისცემენ. შესაბამისად, ერთი მნიშვნელოვანი არის ეს საინფორმაციო კამპანიაც, ის რომ მათ სწორად შეძლონ საკუთარი ხმის დაფიქსირება და მეორე ცხადია დამკვირვებლებისთვის. იგი ეგმება ტრენინგები იმისთვის, რომ ეს დამკვირვებლები მაქსიმალურად კარგად გადამზადდნენ და ჩვენ ვაერთიანებთ იმ წამყვანი იურისტებს, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება საქართველოსში არჩევნების დამკვირვების და როგორ შეიძლება ადამიანები დაატრენინგონ და შესაბამისად ამ გამოცდილი ადამიანების წყალობით დარწმუნებულები ვართ იმაში, რომ ჩვენ გვეყოლებიან კვალიფიციური დამკვირვებლები, რომლებიც სწორად შეძლებენ, რომ დაიცვან საკუთარი და დაიცვან ხალხის ნება, რაც არის საქართველოს ევროპული მომავალი. კი ბატონო, სანდრო, თქვენ კითხავთ, აი ხშირად მომისმენია, უბრალოდ როდესაც ქუჩაში მიმუშავია და ვესაუბრები ხოლმე მოქალაქეებს, ისინი რაღაცნაირად განსაკუთრებით ახალგაზრდები ცდილობენ ნაკლებად ისაუბრონ კამერასთან, მეუბნებიან მაგალითად და სხვა ჟურნალისტებსაც, რომ მათ პოლიტიკა არ აინტერესებს, ნაკლებად არიან ჩართული ამ საკითხში. რა ტიპის არჩევნებთან გვაქვს ახლა საქმე, რუსეთი თუ ევროპა? ამაზე ხშირად საუბრობენ ჩვენი რესპონდენტები, თუმცა რას ეთყოდით თქვენ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც დღემდე ამბობენ, რომ მათ პოლიტიკა არ აინტერესებთ, არ არიან საქმეში ჩახედულები და ასე შემდეგ. რას ეთყოდით მათ, ვის ჯერ კიდევ არ აქვთ გადაწყვეტილება მიღებული, უნდა წავიდნენ თუ არა 26 ოქტომბერს საარჩევნო უბანზე? კი, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ეს პრობლემა არსებობს და ეს პრობლემა რეალურად ხელოვნურად არის გამოწვეული დიდწილად, იმიტომ რომ ამ 12 წლის მანძილზე ქართული ოცნების პროპაგანდა მათ ეუნებოდა, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა, რომელსაც მონაწილეობა არ დამიიღონ, მაგრამ მათ შორის რუსულმა კანონმა წინა წლის მარტის აქციებმა, წლემდელმა აპრილ-მაის აქციებმა ამ ადამიანებს მისცა ბიძგი, რომ პოლიტიკით დაინტერესებული იყვნენ, თუმცა რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ არის მათ შორის ნაწილი დარჩენილი, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული მის და არ აქვს გააზრებული მისი როლი ამ ქვეყნის დღევანდელობაში და ამ ქვეყნის მომავლისთვის რამდენად მნიშვნელოვანია მათი წელს არჩევნებზე პოლიტიკით დაინტერესება, მათი არჩევნებზე მიშლა უბრალოდ ხმის მიცემა იქნება ეს თუ დაკვირვება. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც გადავავლოთ თვალი დღევანდელ პოლიტიკურ რეალობას, სადაც
სამწუხაროდ ევროინტეგრაცია შეჩერებულია, როგორც უკვე გიორგი მაღნიშნა, მათ შორის მოსახლეობის 85% თან ხდება, რომ მას უნდა ევროკავშირი, რაც აერთიანებს ამ მოსახლეობის ნებას, რეალურად არის სწორედ ეს. ამიტომ ნათლად ჩანს ის, რომ მათ შორის ამ ახალგაზრდებსაც უნდათ რაღაც ევროპული კეთილდღეობა და არა რუსული ჭაობი, უნდათ ევროპული განათლება, უნდათ რაღაც ევროპული ჯანდაცვა, ასე შემდეგ. შესაბამისად უნდა გავიაზროთ ყველამ, რომ თუ ჩვენ გვინდა ამ გზაზე სიარული და ამ გზაზე წინ ნავიჯების გადადგმა, ერთადერთი გზა ამის არის ის ერთიანობა, რომელიც ჩვენ დავანახეთ მათ შორის წელს აპრილ-მაისის აქციებზე ჩვენ პარტნიორებს, ჩვენ მეგობრებს. სწორედ ასეთი ერთიანობა არის ის, რამაც შეიძლება შედეგამდე გაგვიყვანოს, შედეგამდე, რომელიც არის საქართველოს გამარჯობა 26 ოქტომბერს. ამიტომ მინდა გთხოვოთ ყველა ახალგაზრდას, მოგმართოთ, რომ დღეს, ისე როგორც არასდროს, საჭიროა თქვენი აქტიურობა, ხმის მიცემა, არჩევნებზე დარეგისტრება დამკვირვებლად და ჩვენი ერთიანი ნების დაცვა იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ გაიმარჯოს. მადლობა, სანდრო. აი, გიორგი, ამ ნაწილსაც თქვენ რომ გაგვიზიაროთ თქვენი პოზიცია ახალგაზრდების ჩართულობასთან დაკავშირებით, მე სხვა შორის თვალსვადენებ სოციალურ ქსელებს, მათ შორის TikTok-ის პლატფორმას, სადაც ინფლუენსერები, საზოგადოების ცნობილი სახეები საუბრობენ არჩევნების ნიშნულობის შესახებ, მოუწოდებენ მოხმარებლებს, მოქალაქეებს, ან ადამიანებს, რომ მივიდნენ არჩევნებზე, რომ ეს არის გადამწყვეტი მომენტი, შესაძლებლობა საქართველოს მოქალაქეებისათვის, რომ უთხრათ იმ ადამიანებს, რომლებიც ჯერ კიდევ თვლიან, რომ აი აზრი არაფერს არ აქვს, რადგან მათი ხმა იქნება დაკარგული. ნამდვილად. პირველ რიგში ვის თუ არა და ახალგაზრდები არიან, რასაც მე უყურებ დღეს დაინტერესებულები პოლიტიკით, იმიტომ რომ დღეს პოლიტიკა, რას პოლიტიკასაც ეძახით, ეს პოლიტიკა არის სწორედ ის, რაც განსაზღვრავს ჩვენს მომავალს ნებისმიერ საკითხზე. როგორი განათლება გვექნება, როგორი პენსია გვექნება, გვექნება თუ არა მშვიდობა, თავს ვიგრძნობ თუ არა უსაფრთხო ჩვენ ქვეყანაში, ვიქნები თუ არა დაცულები. აი ეს ყველა ნებისმიერი რაღაც გადის პოლიტიკაზე. შესაბამისად, პოლიტიკით არ დაინტერესება, მგონია ხოლმე უბრალოდ თვითონ სიტყვა პოლიტიკა შეიძლება ამ ადამიანებს არ ესმოდეთ, იმიტომ რომ შეუძლებელია პოლიტიკა არ გვაინტერესებდეს და მე მგონია, რომ აი შარშან მარტიდან მოყოლებული მთავარი რაც უნდა ხეთ ის იყო, რომ ხალხი და განსაკუთრებით ახალგაზრდები პოლიტიკით დაინტერესდნენ. მაგალითად, სტუდენტები, რომელიც ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალად იქცა ამ პროტესტის. შესაბამისად, როდესაც გარეთ ამდენი ადამიანი არის, რომელიც არის მოწოდინებული იმით, რომ სწორედ პოლიტიკა იმიტომ აინტერესებს, რომ იციან, რომ ეს მათეხებად, იციან, რომ რუსული კანონი არის დიდი კედელი საქართველოს და ევროკავშირ შორის, რომელიც დასანგრევია იმისთვის, რომ ევროკავშირში წავიდეთ, ამ ადამიანებს ნამდვილად აქვს ეს განცდა, რასაც მე ვუყურებ. თუმცა ცხადი არიან ისეთი ადამიანები, რომლებმაც შეიძლება ეს ჯერჯერობით კიდევ კარგად ვერ გაიაზრეს. და ამიტომ არის ჩვენი საინფორმაციო კამპანიაც მათ შორის კოალიციაში და რა რესურსიც გვაქვს ამას მართიანებ და იმისკენ მიმართავთ, რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი მომობილიზოთ ამიტომ არჩევნებზე, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის უმეტესობას ნამდვილად უნდა ევროკავშირში შესვლა და ამიტომ ეს ხმები უნდა აუცილებლად არჩევნებში ინტეგრირდეს და რაც თავი არჩევნებში როცა ეს ხმები იქნება მიცემული, ამ ხმებს დასჭირდება დაცვა იმისთვის, რომ ჩატარდეს კვალიფიციური სადამკვირვებლო მისია, რითიც ჩვენ საბოლოოდ გავაფორმებთ ჩვენს გამარჯვებას. ამას თარგმნით ხმებში, რაც არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი. და ბოლო კითხვა ეს ეხება ხელისუფლების პროპაგანდისტულ რიტორიკას, რუსულ გზავნილებს, პრინციპში ასე უკვე მოღალატეობრივადაც ფასდება, რომელიც ეხება აგვისტოს ომს, გამოძიების დაანონსებას. ამას ახალგაზრდები როგორ აღიქვამთ? ეს არის თუ არა პრობლემა და როგორი რეაქცია უნდა ქონდეთ თქვენს თანატოლებს ამ ყველაფერთან? რატომ? მადლობა შეკითხვისთვის. თავი პრობლემა აქ არის ის, რომ ქართული ოცნება იმეორებს რუსულ პროპაგანდას, რომ თითქოს ომი დაიწყო საქართველოს და რუსეთი არის ხვერპლი. ეს არის სწორედ ის პროპაგანდა, რასაც რუსეთი ეწევა. არა მარტო საქართველოსში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რომ თავად რუსეთი არის მსხვერპლი, ანუ თავი აგრესორი ქვეყანა ამბობს, რომ მე ვარ მსხვერპლი და აი რა ვქნა რაღაც, ჩემ ტერიტორიებს ვიბრუნებ ამ ჩემს დაკარგულს სისხლის ფასად, ხო? შედის და ამის გამო იპყრობს ხვებს. სწორედ ეს რიტორიკა არ ვიცი რამდენად ტრაგიკული და ერთი როა დიდად გულსატკენი და არ ვიცი რა სიტყვა შეიძლება ამას დავარქვათ, რომ იმ ადამიანებისგან გესმით, ვინც წესით ჩვენ უნდა გვიცავდნენ რუსეთისგან, გვეუბნებიან, რომ ჩვენც რუსეთი ვართ, იმიტომ რომ ვიმეორებთ ერთ-ერთში იმას, რასაც რუსეთი ამბობს. დემონსტრაციულად იმის თქმა, აი დღეს საქართველოს საურობის პოსტში შემხვდა, რომ 8 აგვისტოს დაიწყო ომი, სხვა არაფერი არ არის, თუ არა საქართველოს ღალატი და იმის თქმა, რომ რეალურად საქართველოს აგრესორი. არა და მაშინ, როდესაც აღიარებს ნებისმიერი დასავლური საერთაშორისო საზოგადოება, რომ რუსეთი შემოიჭრა სწორედ საქართველოში და საერთაშორისო სასამართლოების გადაწყვეტილებებით ამის დასტურდება. და როდესაც საქართველო იცავდა თავის სუვერენიტეტს, ამ
ამას ასაღებენ იმად, რომ თურმე რუსეთი არის ხელფლი და ომი დაიწყო საქართველოს, რომელიც კიდევ იმეორებ არის რუსული პროპაგანდა და როდესაც შენი ხელისუფლება არის რუსული პროპაგანდის გამტარი, რჩება ერთი გზა, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეცვალო იმისთვის, რომ გადავრჩეთ ისევე რუსეთისგან, იყოს ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა და შევიდეთ ევროკავშირში. სანდრო, თქვენი პოზიციით დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა, ამ ნაწილსაც რომ უპასუხოთ. კი, რა თქმა უნდა. არ დარწმუნებული ვარ იმ ნაწილს ადამიანებს, რომელიც აკვირდება პოლიტიკურ დღის წესრიგს, არავის არ უკვირს ეს ყველაფერი ქართული ოცნებისგან. რეალურად სწორედ ეს არის ის და ეს პოლიტიკა არის მათი მიზეზი, რატომაც არის რეფერენდუმი, რეალურად წლევანდელი არჩევნები. ნათლად გამოიკვეთა მათი რიტორიკიდან, რომ რეალურად ისინი არიან რუსული ინტერესების გამტარი და არა ქართული ხალხის ნების და ინტერესების გამტარი. სწორედ რუსულ რეჟიმს რუსული რეჟიმია და მათ ემსახურება კრემლს, ემსახურება ეს ყველაფერი და ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი დრო არ ვაკონცენტრიროთ იმაზე, რომ თქვათ რამდენად მოღალატეები არიან, ცუდები არიან და ასე შემდეგ. ეს უკვე ყველა მათ შორის მოსახლეობის უდიდეს ნაწილმა გავიაზრეთ. ეხლა მნიშვნელოვანია ჩვენი დრო გამოვიყენოთ იმაზე საუბარში, ამ ყველაფრის შესაცვლად, რას ვაკეთებთ ჩვენ და როგორ ვაკეთებთ. სწორედ მათ შორის ამის ნაწილია ჩვენი ეს სადამკვირვებლო მისია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის იმისთვის, რომ ეს ყოველდღიურობა ქვეყანაში შეუცვალოთ და საქართველოს მთავრობა არ აკეთებდეს მომავალი მთავრობა მოღალატეობრივ განცხადებებს. შესაბამისად, მინდა რომ კიდევ ერთხელ მოგიწოდოთ ყველას იმისთვის, რომ შემდეგ წელს საქართველოს მთავრობის გვერდმა აღარ დადოს 8 აგვისტოს ესეთი მოღალატეობრივი განაცხადი. მნიშვნელოვანია წელს არჩევნების გზით გაუშვათ ეს ხელისუფლება იქ, საიდანაც ვეღარ მობრუნდებიან. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია დავრეგისტრირდეთ wevote.gz-ზე და მივცეთ და დავიცვათ ჩვენი ხმა ამ არჩევნებზე. მადლობა სტუდიაში მობრუნდებისთვის. ფორმულას კითხებს გიორგი ეკალაძე და სანდრო ჯოხაძე პასუხობდნენ. წარმატებებს გისურვებთ. კომენტარი ამით დასრულებულია. ფორმულას ახალი ამბები 5 საათზე სალომე ნინოასთან ერთად დაიწყება. დარჩით ჩვენ სახლზე. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის.